Mebrzoli bich simartles bis mebrzoli kvalifitsiuri juristi aris gamostileba aqs zalyan didi rogor saparlamento brzolis aseve opozitsiashi qopnis da volontebuli katsi aris da da chekhoba gadanatsilebas kakha natsionalebis sinaundekats raktogunda ikneba otsnebis gvertshi magram otsnebasa zalyan bevr sheuputsqurabs is rats zalyan bevri kitkva da agrovda sazgadoebashi ამ შვიდი თვის მანძილზე კახა ეს პიროვნება, რომელიც თავი დასვამს სამ კითხებს და საზოგადოების და ხალხის ინტერესების ბოლომდე დაიწყო. პირველ რიგში რომ არ დაუჭირო ფარი, იმიტომ რომ არის ჩემი მეგობარი, არის ჩემ თანამებრძოლი და მგონია რომ საქართველოს პოლიტიკურ ცხოვრებაში აუცილებელია ეს იმყოფებოდეს კახა კუკავა. მე პირადად ქართულ ოცნებას დაუჭირე ფარი 1 ოქტომბერს, მაგრამ კიდევ ერთი ქართული ოცნების კანდიდატი მგონია უფრო არაფრის ესე ვთქვათ გამკეთებელი იქნება, კიდევ ერთ-ერთი მათგანი იქნება და ახალს არაფერს არ შემოგთავაზებს, ეს დამოუკიდებელი კანდიდატი გონია რომ უფრო საჭირო იქნება პარლამენტში კახას შესვლა. და ეს კოაბიტაცია ნიშნავს იმას, რომ პრაქტიკულად პარლამენტის და მთავრობის გარდა ყველა დაწესებულებას ისე მართავს ნაციონალური მოძრაობა. ამიტომ ჩვენ თუ შევდივართ პარლამენტში, შევდივართ იმიტომ, რომ არც ერთი სხვა კანდიდატი ამაზე არ საუბრობს. ნაციონალური მოძრაობა არის გასასამართლებელი. ის ძალა, რომელმაც მოაწყო 7 ნოემბერი, მოაწყო 26 მაისი, პატიმრების წამება, 120-ზე მეტი ბიჭი ქუჩაში სპეცოპერაციების დროს არის ჩაცხრილი. ჩვენი ამოცანა იქნება, რომ ეს ხალხი გასამართლდეს, ძალიან ბევრი ამაზე საუბარს ერიდება და ფიქრობს, რომ რაღაც არ ვიცი, კოაბიტაცია არ დაარღვევს, თუ ევროპელები არ გაანაწყენოს და ვისაც უნდა ეწყინოს. ჩვენ გვირჩევნია, რომ ქართულ ხალხს არ ვაწყინოთ და ჩვენი პირველი ინიციატივა, თუკი მივიღებთ ნაძალადევის მხარდაჭერა, იქნება ის, რომ პარლამენტმა შექმნას საგამოძიებო კომისია და გივი თარგამაძე და ბოკერია და სააკაშვილი და მერაბიშვილი და ადეიშვილი და ის ხალხი, ვინც ჩვენი ცხოვრების, ჩვენი ისტორიის ბოლო 9 წელიწადი ჯოჯოხეთად აქცია, აი ეს ხალხი უნდა დაისაჯოს.